სევდაგი გამომეცხადებინა ტატუნაშვილის ოჯახისთვის სამწუხაროდ ეს არის ამ წუთას მაქსიმუმი რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ოჯახისთვის ყველამ გააკეთა ყველაფერი და მათ შორის სახალხო დამცველმაც იმისთვის რომ ყველა იმ საერთაშორისო ორგანიზაციას თუ აქტორს ვისაც შეეძლო მეტნაკლებად გარკვეული გავლენა მოეხდინა ამ პროცესებზე ხმა მიგვეწვდინა რა მოხდა რომ მომხდარიყო ცხედრის გადმოცემა ამ წუთას სხვა კომენტარის გაკეთება არ შემიძლია მე ვაპირებ რომ შევიდნენ ნეიტრალურ ტერიტორიაზე და დავაკვირდე იმ პროცესებს რაც დაკავშირებული იქნება ცხედრის გადმოცემასთან. საგანი ნინო ჩართული იყო ამ გადმოცემების პროცესში როგორც საპატრიარქო ასევე ხელისუფლება სხვადასხვა ორგანოები. ვისი დამსახურება ის რომ არჩევ ტატუნაშვილის ცხედარი დღეს საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე იქნება გადმოცემული. ალბათ დაველოდოთ მაინც საბოლოოდ როდის მოხდება გადმოსვენება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის საზოგადოების ყველა ხარის ერთსულოვნების და ძალისხმევის შედეგი იქნება ეს. საპატრიარქო იქნება ეს, სახელმწიფო იქნება, არასამთავრობო სექტორი, მედია, სახალხო დამცველი, საერთაშორისო ორგანიზაციები, დიპლომატიური კორპუსი. სახალხო დამცველი აცხადებს, რომ იგი აპირებს შევიდეს ნეიტრალურ ტერიტორიაზე. ნინო ლომჯარი ალბათ ოდნა მოგვიანებით გააკეთებს განცხადებას. კადრი რჩება ეკრანზე ჩვენთან, ანა ისევ თქვენთან გადმოდივართ და შემდეგ სტუდიაში.